ხელოვნებში გაიმართა საერთაშორისო შეჯიბრება კარატეში, რომელშიც ქართულმა სპორტსმენებმა მიიღეს მონაწილეობა და საკმაოდ წარმატებით იასპარეზეს ქართულმა კარატისტებმა. ერთი ოქროსა და ორი ვერცხლის მედალი ჩამოიტანა საქართველოს შოტოკან კარატედოს კონფედერაციის გუნდმა და მოახერხა განსაკუთრებით კარგი გამოსვლა შეჯიბრებაში უფროსებს შორის ჭაბუკა მახარაძემ, რომელმაც ინდივიდუალური კომიტეს აბსოლუტურ წონით კატეგორიაში პირველი ადგილი დაიკავა. ის არის სოფლიოს 4-გზის და ევროპის 5-გზის ჩემპიონი და ასევე ინდივიდუალურ კატაში მან დაიკავა მეორე პოზიცია და იყო ვერცხლის მედალი. შეეხება ახალგაზრდებს 11 წლის ანდრია საათაშვილმა ინდივიდუალურ კომიტეში აიღო მეორე ადგილი და ვერცხლის მედალი. Italy.